პარტიებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების შეტანის ვადა ხვალ პირველ ოქტომბერს საღამოს 6 საათზე ეწურებათ. დღეს მთელი დღის განმავლობაში არჩევნებში მონაწილე პოლიტიკურ სუბიექტებს პარტიული და მაჟორიტარული სიები მიჰქონდათ. ქართული ოცნება, ახალი მემარჯვენეები, ქართული დასი. ეს იმ პარტიების არასრული ჩამონათვალია, რომელმაც სიები უკვე წარადგინეს. დღესვე მაჟორიტარობის კანდიდატები კომისიაში ნარკოლოგიური შემოწმების ცნობებით მივიდნენ. ეს არის 200 კაციანი სია, რომელშიც არის როგორც პროპორციული, ისე 69 მაჟორიტარი და აქ არის 4 მაჟორიტარი, რომელიც სიაში არ მოხვდა. დღის ბოლოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ქართული ოცნების პარტიული და მაჟორიტარების სია ნოტარ ხატურმა მიიტანა. სიაში 200 პარტიული და 73 მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია. დღეს დირიდან კომისიას თავიანთი წარმომადგენლები ახალმა მემარჯვენეებმაც წარუდგინეს. განსხვავებით სხვა პოლიტიკური ორგანიზაციებისაგან, ნაკლები აქცენტი გვაქვს გაკეთებული მომღერლებზე, მსახიობებზე, სპორტსმენებზე და ასე შემდეგ. არა იმიტომ, რომ ეს არის ცუდი, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი არჩევანი. 73 კანდიდატი იბრძოლებს მანდატისათვის ქართული დასიდან. მათი პირველი ნომერი ჯონდი ბაღათურია, ხოლო მეორე პოლიტიკური გაერთიანება განახლებული საქართველოსათვის თავმჯდომარე ნანა გულუა იქნება. სიის მეორე ნომრად სპეციალურად დაასახელეს ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი მოძრაობამ სამართლიანი საქართველოსთვის. ჩვენ გავითვალისწინეთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების მდგომარეობა და ამიტომ ჩავსვით აზერბაიჯანული მოსახლეობის წარმომადგენელი სიის მეორე ნომრად. რაც შეეხება პარტიის თავმჯდომარეს ბატონ სერგო ჯავახიძეს, იგი არის სიის მეშვიდე ნომერი. არც ერთ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში, სადაც დგას ძირითადი ოპოზიციური პარტიის ლიდერის კანდიდატურა, არ აყენებს კონკურენტ კანდიდატს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ პარტიის ლიდერების გამარჯვებისათვის. სიების შეტანის პროცედურაზე დღის განმავლობაში კომენტარი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც გააკეთეს. ამ სიების წარდგენის ვადა იწურება ხვალ 1 სექტემბერს საღამოს 6 საათზე. წარმოდგენილ კანდიდატებს, რომელთაც აქვთ თანამდებობრივი შეუთავსებლობა, მათ ასე ვთქვათ, წარდგენიდან მომდევნო დღეს უნდა დატოვონ დაკავებული თანამდებობა. 11 სექტემბრის შემდეგ საზღვარგარეთ უბნები დაიწყებენ უკვე ფუნქციონირებას. გარდა აღნიშნული პარტიებისა, ცესკოში სიები დღეს პარტია თავისუფალი საქართველოს ზვიად გამსახურდიას გზამ. მომავალმა საქართველომ მერაბ კოსტავას საზოგადოებამ და ჩვენმა ქვეყანამ წარადგინეს.